რეგიონების სკოლების სპეციალური მასწავლებლებისთვის სასწავლო ტური ჩატარდა. ტურის მიზანი რეგიონების საჯარო სკოლების ინკლუზიური განათლების სპეციალისტების ცოდნისა და პროფესიული უნარების გაუმჯობესება და ამ გზით ინკლუზიური განათლების ხარისხის განვითარების ხელშეწყობა იყო. ერთკვირიანი ტურის ფარგლებში პროექტის მონაწილეებს თავდაპირველად შესაძლებლობა ჰქონდათ განეხილათ საკუთარ სკოლებში არსებული გამოწვევები და მიდგომები. სასწავლო ტური შემაჯამებელი შეხვედრით დასრულდა, რომელზეც მონაწილეებმა მიღებული გამოცდილება შეაჯამეს. 29 სპეციალური მასწავლებელი საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან ჩამოგზანდა თბილისში და გადის პრაქტიკულ მეცადინეობებს 10 ინკლუზიურ სკოლაში, რომელთაც მეტნაკლებად ხანგრძლივი გამოცდილება აქვთ ინკლუზიური სწავლებისა. ჩვენ ვეცნობით ძალიან მნიშვნელოვან სიახლეებს, პრაქტიკულ გაკვეთილებს, როგორ წარმართოთ შემდეგ რეგიონის ზოგად საგანმანათლებლო საჯარო სკოლებში აღნიშნული პროცესი. გავავრცელოთ, გავუზიაროთ ჩვენი გამოცდილება, რომელიც გადმოგვცეს სპეციალურ და ინტეგრირებულ სკოლებში, გავუზიაროთ ჩვენს კოლეგებს. სტუმრებს ძირითადად ვაცნობთ ჩვენი მუშაობის სტრატეგიებს, რა თქმა უნდა ვაცნობთ დოკუმენტაციას, როგორ ხდება შეფასების გაკეთება ბავშვთან, მიზნების აღება, ინდივიდუალური გეგმის დაწერა, თვითონ აქტიურობის შერჩევა, ამ ყველაფრის მონიტორინგი და ვასწრებთ უშუალოდ პროცესს, გაკვეთილის პროცესს, ინდივიდუალური მუშაობის პროცესს.